Vagzelev, ce ai scăzut? Ce măs radio duet? Ita comelikishul tânăr, ce dăm surs? Ar magit gînot, ce ani morgist? Omari unicere, si ulamazista usapale, si gogona pati. Prolașuli, moge salme, bici tot a gazxoi buat moge salme dres. Moge salme. Rogor xar, gogor, rogor. Arcat, ce vă sapare? Rog, arcat, vartam eu salme, bici un smsmenan, stidi si. Mogle, te trebuie, gîxte va zali, amin da, arganisto, sau bursu arcat sti, gazele. Arki mit xari rat, kinda gîsmen. Gîxte va, te trebuie, zali, ant co zali alam. Amazat camoi curebita, măglet mii salme, ha ce ai zis pe radio, spenelebs, moi kitre, ola isada, mie nu i-a zis ucar ședi sim rebi, mi-a zis ucar ședi sim rebi, mi-a zis ucar ședi sim rebi, daba deba maharebso, daba debi streze. Ratom șegi guardio, tu ratom șegi guardio, ce guare buli adamia nebistuista, măglet, ha da ce amotulis, ce mi sim rebi sa halto de pe viar, mi-a zis ce leba ședi, ha da ce mi ședi șalo strut. Argat var, argat rat cum unda, argat uicnebi, când s-a putut repi, troca arta i dar dost mariva. Hai să gădeți mi zroșe mui ce rabian holme ce mi tan. Roxai. Roșe mă tu hon pus uchte holme. Ese gifta, rachteba. Dalia Mihari era un trez cu istobre, dar au nici neki de cehanu, si ce-au țări, au ieșit rodi să-i turte, bă, tot aguia li turte, bă, holmerum, ce mi patico, gvestobrat, că mi-a dat zalia, mi-a dat zalia, gapa se da, ese gifta, ura, au nici neki de cearșe mizliai, mum herali, romer, ce se gita de psim, herali, sau că mi-a cineva holme, hau, nu, dia, hanu, oh, da, e cultur, pe la zalia Mihari, da, s-o da, mi-a dat zalia, nici nu, dar robot zogi arcit, da, arc, ca usmeu, da, mas, ca să se gimbe, herali, romer, zat, mir, taus, rahat, pe tare monacoți și îmreri, dar ragăță cheltant gaz, are ax nu șiuva băcle, ța dar este axul spăt brag, da hucea toale bigahilă, toale bita milionovit în ahua, rogor ahăr, hep asta unde haos. Scoate și orișenț armoid gine ce mă taco paco, special rad arastru sargam gete. Ara, rogor hteba, e gua interes. La viți rogor hteba, ce mi picrepi, ce mi grțină pe bi, modis, merirat cum au da is am gherteba tavistavat da mere ragatsa miqvars ra ese ai me magalitsat ai am kitkhvaze eset pasukhs gavtsemdi rats gulzrpelia khalkhi khteba qvelapers ase rom sheni simgherebi ai akeda rom odis da gulzrpeli rom khar sore da amitomats khteba ase ki sorat gaigeta kho magas ver vitqo chota tamdablo kai me viklebi mashina am shemtkhovashi ara tamdabali tumsa ek simartlia kho da mikhari rom dges akhal simgheras dava premierebt imtor sheni imdeni simgherebi gakholme ro varchevt mere zogs ve khar tu as trebuie să te amuzezi. Mai tu te-ai amuzat cu smartphone. Ese ti lamazi rom khar midikhar albatsad me kho, me rogorc tsitsi nataxtarshi imqopebi qovel sagamos. Ki nataxtarshi me da Georgi Chitauri restorani tipisi mandumgerit qovel dgeva tmat. Kostumre Georgi Chitaurs movikitkhav didi siqarulit, aseve misi ert-ert simqera, vay me monatreba rogor miqvars, kho shebe ro abnishot. Autsevat mimgere, khotjuris vapirep mosvas me khval da ze rom gzad iqavi chem saqoreli simqerebi autsevat una gazhgent es. Autsilet lat saqare რომელი სიმღერა გინდა კიმღე რომ მიწერე ჩამოვწერ გამოგიგზავნი ზღვის შორის შენი სამყარელი სიმღერა უნდა შევასრულო ხო მალე მოვა გაზაფხული მოვა აუცილებლად და სანამ ამ სიმღერას შევთავაზებ ჩვენს რადიო მსმენელებს ანუ და ყოველთვის საინტერესოა და ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე სანამ ლაივი გაჟღერდება ჩვენს ეთერში რომ რა საინტერესოა როცა სიმღერა ჟღერს როცა სიმღერა ხალხს უყვარს და შემდეგ ცოცხლად რომ მოისმენ აი სრულიად სხვა მუხტი მოდის და ვედნიერება და სანამ შევასრულებთ ამ სიმღერას იქნებ გავიხსენოთ აქვე რა პერიოდში დაიწერა ეს სიმღერა ეძღვნებოდა თუ არა ვინმეს იმიტომ რომ მე როგორც ვიცი მარტო საკუთარ სიყვარულზე და გრძნობებზე კი არ წერ შენ სიმღერებს არამედ შენთვის საყვარელი ადამიანებისთვისაც წერ ხო რა არის იცი როგორ შეიძლება ძვირფასი მეგობარი მომიყოს რაღაც ძვირფასმა მეგობარმა მომიყოს თავის ცხოვრება რაღაც ან ტკივილი, ან სიხარული, ან ბედნიერება და გაჩნია როგორ მოვაგულდა, გადავიტან იმას აუცილებლად და დავამღერე. Ხო, ესე იგი, ამ შემთხვევაში თავი აქ მოხდეს. Ხო, გულზე, გულზე, პირდაპირ გულზე. Მუსიკა შენია. Alexi tekstit chenia aranjireba zaza gochitashulis aris, kho? Da mishve male mova gazapkhuzeni saubrebi ki.
Da, ze studios chaitsera. Ki batana. Da, ogond ar maxsus rodis chaitsera. Rato chaitsera getqi. Zalian miqvars vardebi. Qavidebi, sogadat miqvats. Kargia ro gaajghere, imtoro sheni gulshematkivrebi gaitualistineben da. Kho, zalian miqvars, ar vitsi rato, mara miqvars. Da, iqo ert-erti vamarti modio da გული მქონდა. ნატკენი ყოველას ვარდებს მიუტანენ, ყავილებს მიუტანენ რაღაც და მე ვინ მომიტანს? ჩემ მეუღლე აქ არისო როგორც ყოველთვის. Da? Машин დავწერე 8 მარტამდე დავწერე სიმღერა და ჩავწერე რომ მინდოდა რომ ვინმეს მოეტა. Да, მოიტანეს ბოლოს. სხვათა შორის მინდა თქვა არ დამავიწყდება ეგ 8 მარტი ყველაზე ბევრი ვარდები და ყავილები მე. ესე იგი 8-ში მე შუნდა გაჩუქო შენ ვარდები. 8 მარტს აუცილებლად დავიმახსებ. ესე გიყვარს ყავილები, ჩემ განსხვავებით მე არ მიყვარს ყავილები. ვარდები მიყვარს ძალიან. А განსაკუთრებით ესე იგი ვარდები. Da, რა ფერის ვარდები? Თუ სულ ერთია, ოღონდ ვარდი იყოს. Აიცი რა, წითელი ხო რა თქმა უნდა, მაგრამ საერთოდ ყავილი, ბარდი, აი ყველაფერი თამაზია რა აბსოლუტურად და არ დავკონკრეტდები, ვისაც რის გვირილაც მიყვარს, აი ნუ რა შეგიძლიათ, მეგობრებო, მოკლედ შეგიძლიათ აჩუქოთ. ყველაზე ძვირფასი საჩუქარი არის ყავილი. ყავილი. Da, მოდი ახლა მაშინ 8 მარტი ხო ქალთა დღე არის და მოდი ქალბატონებს განსაკუთრებით ვაჩუქოთ ეს სიმღერა, რომელსაც ახლა წარმოგვიდგენ, ანუ ცოცხალი შესრულება, ვისაც უყვარს ყავილები და ზოგადად ყველა შეყვარებულ ადამიანს, ვინც ელოდება გაზაფხულს, ელოდება საყვარელ ადამიანს. შეიძლება ვიღაცა მოვიდეს, შეიძლება ვიღაცა არ მოვიდეს, მაგრამ აი ეს მონატრება ალბათ ბევრს ნიშნავს. Კიდე მე ამ სიმღერას რა თქმა უნდა შენ გაჩუქებ, ჩემო ულამაზეს. მოდი ჩვენ გვეცხლებოდე. Და იმ ადამიანებს, ვისაც უყვარს ეს სიმღერა და ვინც უსმეს. ესე იგი, რაც უნდა კარგ განწყობაზე ვიყო, მიყვარს სევდიანი სიმღერები. რა გავაკეთო? შენ შემოგელა. მიუხედავთ იმისა, რომ დღეს ფხიარულ სიმღერას დავაპრემირებთ, ახლა შენ შესრულებით. კი, მე ძალიან მიყვარს სევდიანის სიმღერები. დამსი, აფიქრე, ატირე. კარგი, ახლა სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, მე მინდა გვითხრა, ემზადები თუ არა, დაიწყე თუ არა ეს ახალწო სამზადისი. ოხ, კი როგორ. ხო, დაიწყეთ უკვე? არა, არა ჯერ. არის ახალი წელი შენთვის ერთ-ერთი საყვარელი დღესასწაული? კი რა, ვიცი ხარ, გითხრა გამარჩეულად. კარგი, და როდის იწყებ ხოლმე მაშინ საახალწო სამზადისს? ანუ ერთი კვირით ადრე, ერთი დღით ადრე, თუ ერთი საათით ადრე? მე დედიკო როცა მოიცლის. აა, ესე იგი დედიკო იზრუნებს საახალწო სუფრაზე დარწმუნებული ვარ. კარგი, და სიახლეებს რაც შეეხება, გვაქვს თაროზე შემოდებული ახალი სიმღერები, ან რაიმე რაც ახახას დაიწერა? ბევრი გვაქვს, სხვათა შორის დავწერეთ, მინდა რომ მოგასმენინოთ, ან ვიცი რომ შენ გიყვარს მას ერთი სიმღერები. სევდა იქნება ესე იგი. რა თქმა უნდა, სევდა დარდი წიმა. კი, კარგია, კარგი. აუცილებლად მოგასმენებ. აა, ესე იგი უკვე არის ახალი სიმღერა დაწერილი. კი, ანუ ეხლა როგორ ვარ, იცი? სამი სიმღერა მაქვს ახალი, რაც ეხლა ბოლო დროს შეიქმნა, დაიბადა. და არც ერთს არ ქვია სახელი. ხო და ერთად შევარჩევთ, ეგ არ არის პრობლემა. ეხლა მითხარი და მიკოცნე ტუჩებიო და ჩავწერო. ხო, ნუ ერთად შევარჩიოთ. სხვათა შორის მინდა აქვე აღნიშნო, აი დიდი სიყვარული ჩვენს ეთერში ჟღერს, ლაივით შევთავაზეთ გადაცემის ფარგლებში ამ სიმღერის და მოკლედ ძალიან დიდი სიყვარული და მოწონება ხო დაიმსახურა ხალხის, ნუ ჩვენს დიდი სიყვარული ხო და ესე იგი მაქსიმღერაზე არა, რაღაცები ამერია მე მგონი, მაგრამ მე მგონი რამოდენიმეზე ერთად შევარჩიეთ სახელწოდება. მოგონებები მახსოვს შენ და არ ქვი ჩემს სიმღერას აქ ამ რადიოში არ დაიდარდა. მე მგონი აქ დიდ სიყვარულზეც რაღაცა პატარა წვრილი მაქვს შეტანილი. პატარა არა, დიდი წვრილი. ეგ სიმღერა ერთად ჩავიარე. კი, ანუ ეგ სიმღერა მე როცა დავწერე არ ვფიქრობდი და არ გეკმაოდი რომ მე მღერა. ფიქრობდი რომ ვინმეს ვაჩუქებ და მახსოვს გითხარი და მე გითხარი რომ შენ არავის არ უნდა აჩქო ეს სიმღერა მეთქი. არ ვაჩუქები, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგია და ვიცი რომ კარგად. კი, იმიტომ რომ როგორც და სხვათა შორის მადლობა მინდა გადაგეხატო. არაფერს, არაფერს, მე მინდა აღნიშნო რომ როგორც ავტორ შემსრულებელი გრძნობს საკუთარ სიმღერას, ისე სხვა ვერასოდეს ვერ იგნობს. შესაბამისად მე ვიცი რატომ, არა არ მინდოდა ეგ სიმღერა რომ კი ვიცი უბრალოდ რატომ ვიცი შენ ციცი
Da, ar mi-a întotdeauna rău, mă, ce-am înțeles aici simbără, rău, picrăm, de... Cava, ce cum era, imi მოწონება მოიტანა და რაღაც. ეხლა უკვე არ ნანობ შენს გადაწყვეტილებას როგორც მოხდა. ხო, არ ნანობ. და ყოველთვის სხვათაშორის ვამბობ, რომ თაკოს და სხვათაშორის მახსოვს გიომაც მიქო ეგ სიმღერა ძალიან. Da, sta costa kiostam sa hurabaro, simgaram. Ar miscepat e simgarara, vis. Ar gabedo, ar gabedo. Kargi, ekhla visobrot akhal simgheraze, damikotsne tuche, bi khieruli simghera. Ke. Ai, ase utsbat movida muza, sheikna simghera da, ratkma unda, mindota aseti mkhiaruli da pozitivuri gamosuliqo. Simgara chaitera ze studioshi da ratkma unda marto khmis rezhisori Zaza Gochitashvili ariqo Zaza Noniashvili da Zaza Gochitashvili khmis rezhisorebi movikitkhav am or unichieres da usaqvarles adamians orve mimushaves ano ertoprivat aseti ravit metsi kviqavit ai ase sheikna es simgara mokled aranjireba Zaza Gochitashvili Zaza Noniashvili დიდი მადლობა მინდა კიდევ და კიდევ გადავხედო. Და ესე იგი რა თქმა უნდა მუსიკა ფატი ფოლაშვილი. აჰა. და შემსრულებელიც მე ვარ. ავტორ შემსრულებელი მოკლედ. არ მომიმდომე რომ ვინმე სხვა სიმღერა. სხვათაშორის იყო რაღაც რამოდენიმე ადამიანისგან ძალიან მოეწონათ ეს სიმღერა და დუეტის მცდელობაც რაღაც მაგრამ გადავწყვიტე რომ უფრო მარტო ჯობია, აბა რა. შენთვის ჯობია იმღერო მარტო. იმიტომ რომ დუეტებიც კარგია, მაგრამ კი, მაგრამ არის რაღაცა პერიოდი რომ როცა ჯობებს რომ თავიდან როცა სიმღერა შეიქმნება და ის ვიცი რომ ის არის დუეტისთვის, კი, მაგრამ ეს ვიცოდი რომ იყო ჩათვის. მარტო. ხო და არის მარტო შენი და დარწმუნებული ვარ ჩვენი რადიო მსმენელები არ დააყოვნებენ და დღევანდელ საღამოსვე აი 7-ზე რომ თხოვნები დაიწყება მეგობრებო დღესვე მოითხოვენ ამ სიმღერას. მე ძალიან გამიხარდება. მინდა ბევრი წარმატებები გისურვო, კიდევ რამეს ხომ არ დავამატებ, სანამ დაგემშვიდობები და გავაჟღერებ ახალ სიმღერას. კიდევ მინდა რა თქმა უნდა მოვიკითხო ემიგრანტები, მოვიკითხო ჩემი ერთგული მსმენელი ყველა აბსოლუტურად ვისაც უყვარს ფატი ფროლაშვილი, მე თქვენ ძალიან მიყვარხართ ყველა. როგორც ჩემი მსმენელი ყველა მიყვარს და მართლა სხვანაირად ველოდები რა ყოველდღიურ დავშათ მოკითხვებს, SMS-ებს და იმ სითბოს და სიყვარულს და მეც მინდა აქედან მადლობა გადავუხადო და დიდი სიყვარული. აბა რა მსმენელები. და რა თქმა უნდა, მინდა რადიო არ დაიდარდო, არის ჩემთვის გული და სული, ძალიან მიყვარს. ყოველთვის მართლა კარგად უგრძნობ აქ თავს. ძალიან დიდი მადლობა მითხა გადაგიხადოთ თქვენს უყველას. რომ ჩვენც ასევე ძალიან გვიყვარხარ და მსმენელები და მაყურებელი თავისთავად არასოდეს არ უნდა დაივიწყოს ადამიანმა, იმიტომ რომ მათი დამსახურება ის რომ შემსრულებელს ხელოვან ადამიანს აქვს სტიმული ის რომ გააგრძელოს და ბევრი ბევრი კაი საინტერესო რაღაც რაღაცეების შექმნას, რომელიც შემდეგ უკვე არ დაიდარდო, შეგაჟღერდება და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდო სიმღერა არის მხიარული პოზიტიური მეგობრებო, დამიკოცნე ტუჩები ფატი ბროლაშვილი.